მოგესალმებით, ჩემო მეგობრებოთ, აროსარხის სტუმრებოთ, აროსარხის გამომწერებო. თქვენ მყოფებით აროსარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროსაჯარო გაშლა ასეთ თემაზე. როგორ გრძნობთ თავს მასთან? როგორ განვითარდება ეს ურთიერთობა? თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, მისი გრძნობები და ასე შემდეგ. აი ამ ყველაფერზე ვისაუბრებთ ეხლა ჩვენ. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. ვნახოთ. როგორ ხედავს ჯერ პირველ რიგში, როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? ტარო როგორ ხედავს? აქ ჩანს ურთიერთობა, რომელიც საჭიროებს და გადახედვას. ის შეიძლება ვიღაცისთვის მოიაზრებოდეს თითქოს რაღაცა დასასრული უკვე, ურთიერთობის დასასრული. ვნახოთ აბა მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ შემოკარგო. მისი გრძნობები თქვენს მიმართ არის და ჯობია გადაიხედოს ეს ურთიერთობა. აი ნახეთ, მაგრამ არის ნაწყენი რაღაცაზე, ნახეთ, რაღაცა სიტუაცია ძალიან დაიძაბა თქვენ შორის. ნახოთ, საით მიდის თქვენი ეს ურთიერთობა. საით მიდის თქვენი ურთიერთობა? თქვენი ურთიერთობა მიდის, რა თქმა უნდა, ისევ იქით, რომ თქვენ ისევ ერთმანეთს შეხვდებით. ეს არის თქვენი ორივეს სურვილი, ორივესი. თქვენი გრძნობები მისთვის, აი ეს შეკითხვები მომდის სპონტანურად. თქვენი გრძნობები მის მიმართ. თქვენ ხართ მოლოდინში, რომ ის გადმოდგავს თქვენსკენ ნაბიჯს და ეს ნამდვილად მასე იქნება. აბა ვნახოთ მისი ნაბიჯები გადმოდგმული თქვენკენ. რა თქმა უნდა, მისი ნაბიჯები თქვენკენ იქნება გადმოდგმული და თქვენ იქნებით ისევ ერთად. ეს ურთიერთობა არის ძალიან ღრმა, ძალიან საინტერესო. თქვენ ცდილობთ, რომ ერთმანეთი გამოსცადოთ, იტყვენ, აი ასეთ სიტუაციებშიც ხანდახან ხელოვნურად ქმნით კიდევაც აი ამ რაღაცა კონფლიქტებს, რომ უფრო საინტერესო გახადოთ თქვენი ურთიერთობა. ეს არის ძალიან ბუნებრივი პროცესი და საჭიროა იმისათვის, რომ თუ ვთქვათ, თქვენ არ გიწერიათ დაშორება და თუ თქვენ ნამდვილად ხართ ერთმანეთისთვის, მაშინ თქვენ უნდა გაუძლოთ გესმით, აი ამ გამოცდებს უნდა გაუძლოთ. მოდით ნახოთ აბა პერსპექტივა, ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ჩაფიქრებული პიროვნება, კონკრეტული პიროვნება ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ეს ურთიერთობა გაგრძელდეს. მისი არის სურვილი და ნებაც და აი ყველაფერი. სამყაროც ხელს უწყობს მას, რომ ამ ურთიერთობაში იყოს ჰარმონიულად თქვენთან. და ვნახოთ აბა თქვენ როგორ გეხართ მის მიმართ. ეხლა ამჯერად თქვენ ხართ აიცით რა არის, თითქოს დამფრთხალი, თითქოს შეშინებული, თითქოს შეწუხებული, რომ ვაი თუ არ დაბრუნდეს, ვაი თუ ნაბიჯი არ გადმოდგას, ვაი თუ დაირღვეს ეს თქვენი ურთიერთობა. არა ჩემო კარგო, ნუ ნერვიულობთ, ყველაფერი კარგად იქნება. ვნახოთ მისი ნაბიჯები გადმოდგმული. აი ნახეთ თქვენი შეხვედრა ჩანს დღის საათზე. დღისით მოხდება თქვენი შეხვედრა. ძალიან კარგი რომანტიკული შეხვედრა. მოდით აბა ჯეინ ოსტინის ტაროსაც შევეკითხოთ. ჩავთოთ სხვა დასტაც. ეს არის შეყვარებულების დასტა. და სხვათა შორის ძალიან მეტყველია თითოეული არკანი. ვნახოთ აბა რას ფიქრობ ჩაფიქრებული პიროვნება. ჯერ როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას, მოდით შევეკითხოთ ჯეინ ოსტინის ტაროს. როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ჯეინ ოსტინის ტარო? პირველ ვარიანტზე ვარ ისევ, ჯერ კიდევ პირველ ვარიანტზე ვსაუბრობ. აბა ვნახოთ როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ეხლა. ეხლა როგორ ხედავს? ეს არის გრძნობებით სავსე ურთიერთობა.
ეს არის სულის ზეიმი, თქვენი ურთიერთობა, ჩემო კარგო. თქვენ არ უნდა დაშორდეთ ერთმანეთს. მისი გრძნობები თქვენს მიმართ, ვიკითხებით ჯეინ ოსტინის ტაროს. მისი გრძნობები თქვენს მიმართ, ნახეთ, როგორი დათრგუნულია, როგორი შეწუხებულია და ის ფიქრობს და იცით რა არის, ზოგადად საერთოდ ზოგიერთ ადამიანს უჭირს ნაბიჯის გადმოდგმა. და როცა თქვენ ამას ატყობთ, რომ მას უჭირს გადმოდგმა ნაბიჯის, ხო, მოდით თქვენ დაეხმარეთ. შეიძლება ეს პატივმოყვარეობაც მუშაობს რაღაცნაირად, აი ამ დროს, ამ მომენტში. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ არის ძალიან ღრმა და ეცით რა არის, რვიანის ხმლები ამოვიდა აქ და ეცით როგორი სიტუაცია, არ იცის როგორ მოიქცეს, დაბნეულია. არ იცის როგორ მოიქცეს, არ უნდა თქვენი დაკარგვა, გესმით? არ უნდა თქვენი დაკარგვა და აბა ნახოთ, რა სიტუაციაშია ახლა. რა სიტუაციაშია ახლა? აი ნახეთ, ამ სიტუაციაშია, გელოდებათ თქვენ. ეს არის ოთხიანის თასები, გელოდებათ. რაღაცაზეა ნაწყენი. უფრო სწორად, რაღაცაზე კამათი მოგივიდათ. ეს არის ჩვეულებრივი ამბავი, რაც შეყვარებულებს შორის ხდება. და უბრალოდ გელოდებათ თქვენ, როდის გადადგათ ნაბიჯს, როდის გამოიჩენთ რაღაცა აქტიურობას. აბა ვნახოთ ახლა თქვენი მხრიდან რა ხდება. როგორი აქტივობა ჩანს თქვენი მხრიდან? თქვენი მხრიდან ჩემო კარგო. თქვენს არანაკლებ ძიმე მდგომარეობაში ხართ, რა თქმა უნდა, ფიქრობთ მასზე და თქვენ ფიქრობთ, რომ ის გადმოდგავს ნაბიჯს. აი ნახეთ, ჩემო კარგებო, ცხრიანის კვერთხები, კვერთხების ცხრიანი ამოვიდა აქ. ეს არის სიტუაცია, როცა ორივე ადამიანი იკავებს თავს, არადა ორივე სავსეა გრძნობებით, მათ ერთმანეთთან უნდათ, მათ ერთმანეთის შეხვედრა უნდათ, ერთმანეთის მოსმენა უნდათ, ორივეს ენატრებათ ერთმანეთი. აქ არის ძალიან ძალიან ესეთი ღრმა თბილი გრძნობები, მზის ენერგია ათბობს ამ ურთიერთობას. და ნახოთ აბა პერსპექტივა ამ ურთიერთობის. პირველ ვარიანტზე ვსაუბრობ ჯერ კიდევ. პერსპექტივა, რა თქმა უნდა, დადგება მომენტი, როცა ორთქლი გამოვა, ასე ვთქვათ, მოხდება თქვენი შეხვედრა და ეს იქნება აი ეს წყენის თუ რაც არის მისი განეიტრალება. ეს არის კვერთხების ტულზი, რომელიც ძირითადად აი კურირებს აი ამ თქვენს ურთიერთობას, რომელიც მიუძღვის თქვენს ურთიერთობას. კვერთხების ტულზი სხვანაირად არ შეიძლებოდა და ეს იქნება განახლება ამ ურთიერთობის. მოდით აბა კიდევ შევეკითხოთ ეხლა, აი ეს არის დამაგვირგვინებელი შეკითხვა. როგორ იქნებით ერთად ყოფნის შემთხვევაში, როგორ ხედავთ? აი ნახეთ, როგორ ხედავთ? ჰარმონიზაცია, ჰარმონიული ურთიერთობა. თქვენ გართობთ ეს ურთიერთობა, თქვენ ხართ სიყვარულით სავსე მის მიმართ. აბა ნახოთ, ისიც თუ ასე იქნება უფრო სწორად მომავალში ვიძახით. ეს არის ექვსიანის კვერთხები. აი ნახეთ, ექვსიანის კვერთხები. ეს ადამიანი, რა თქმა უნდა, გამოჩნდება თქვენს ცხოვრებაში და ის არ მიგატოვებთ ძალიან ძიმე მომენტშიც კი, როცა თქვენ ძალიან გაგიჭირდებათ და უშოთ ხმერთმანო გაგიჭიროთ, მაგრამ მე მისით თქმა მინდა, რომ ეს არის ისეთი ადამიანი, რომელიც ყოველთვის გვერდით გეყოლებათ. და ნახოთ აბა პერსპექტივა თქვენი დაოჯახების პერსპექტივა. თქვენი დაოჯახების პერსპექტივა არის ჩემო კარგო. ოღონდ ერთი ქალბატონი ჩანს, რომელიც რაღაცნაირად ცოტა სუსხიანია ამ ურთიერთობის მიმართ, ცოტა მას არ უხარია ეს ურთიერთობა. აი ის ქალბატონი ჩავაბრუნე, გამოჩნდა და ჩავაბრუნე, აღარ გამოვაჩინე. ხო,
მაგრამ მე ეს კარგი კარტი რო გამოჩნდა, უკვე სამოვიღე გავბედე. ხო, ესე იგი, იმ სუსხიანი ქალბატონი ცოტა არ მოსწონს, არ მოსწონს კი არა და არ ახარებს ეს თქვენი ურთიერთობა და ამიტომ უფრთხილდით ამ ადამიანს, მოშურნეებს. შეიძლება თქვენ არც კი იცოდეთ, ან შეიძლება იცოდეთ. მოკლედ მოშურნე ადამიანია ქალბატონის სახით, რომელსაც თავისი პირადი ცხოვრება მაინცდამაინც არ გააჩნია, ბედნიერი არ არის ის. და აი ნახეთ, ათიანის მონეტები გიჩანთ თქვენ, ოჯახი, დაოჯახება, რაღაცა ძირძველი ოჯახი, ძველი, ტრადიციული, კარგი, პატიოსანი ოჯახი. და აქ არ არის ეს გამორიცხული, რომ რაღაცა მემკვიდრეობის მიღებაზედაც იყოს საუბარი, ან უძრავი ქონების. ზოგადად აი ოჯახთან, ფუძესთან დაკავშირებული არგანია ეს. ეს ძალიან კარგი არგანია და იცით რა არის, თან 10 რიცხვი, 10-იანი, როცა რაღაცა თავდება, რაღაცა იწყება. თქვენ ცხოვრებაში იწყება რაღაც ახალი, კარგი, ახალი და კარგი. შეგიძლიათ დაასკრინოთ და შეინახოთ აი ეს არგანი ამ საკითხთან დაკავშირებით. როგორ იქნებით ჩაფიქრებულ კონკრეტულ ადამიანთან? რა პერსპექტივები გაქვთ? რა პერსპექტივები გაქვთ და როგორ იქნებით აი ესე? ხო, ეს პირველი ვარიანტი ასეთი იყო. პირველი ვარიანტი. როგორ განსხვავდებიან არა ეს ორი დასტა ერთმანეთისგან, ნახეთ. ეს არის ჯეინ ოსტინის დასტა, ეს არის ტარო რაიდერი კლასიკური. ორივე ძალიან მიყვარს. ესე იგი, მეორე ვარიანტისთვის როგორ იქნებით კონკრეტულ ადამიანთან, როგორ ჩანს თქვენი ურთიერთობა, თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა, მისი გრძნობები, თქვენი გრძნობები და ასე შემდეგ. ნახოთ აბა როგორ ხედავს ამას. ძალიან უბრალოდ, ძალიან ჩვეულებრივად დავსვავ შეკითხვებს, რა შეკითხვებიც მომივა თავში. როგორ ხედავთ თქვენ აღნიშნულ პიროვნებასთან მიმართებაში? აი საერთოდ, და როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ეხლა? მეორე ვარიანტზე ვსაუბრობთ. როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ეხლა? როგორ ხედავს ამ ურთიერთობას ეხლა? რაც შეეხება ეხლა, როგორ ხედავს? როგორც პირველი ვარიანტი დაიწყო, ისე დაიწყო ესეც. რაღაცა გართულებულია თქვენ შორის ურთიერთობა, ის ცალკეა და თქვენ ცალკე. ორივე ფიქრობთ აი ამ ურთიერთობაზე. არც ერთს არ გემეტებათ ეს ურთიერთობა დასაშლელად და გასაწყვეტად. ახლობლებიც კი გამჩნევენ თქვენს აი ამ დეპრესიულ განწყობილებას, დათრგუნულ მდგომარეობას და გეკითხებიან რატომ ხარ ასე, რატომ ხარ ასე. მაგრამ თქვენ ვერ პასუხობთ, არაფერი არ გაქვთ სათქმელი, იმიტომ რომ ეს არის თქვენი პირადი, თქვენი პირადი საკითხი და თქვენ თვითონ უნდა მოაწესრიგოთ ეს თემა. მოდით ნახოთ აბა თქვენი გრძნობები კონკრეტული ადამიანის მიმართ. თქვენი გრძნობები კონკრეტული ადამიანის მიმართ ჩანს ასეთი რაღაცა. ეს არის ზოგადად აი ესეთი მოვარდნილი დიდი ბედნიერება. ეს არის ერვიანის არგანი, ეს არის მოვარდნილი დიდი ბედნიერება, რომელმაც გაგახარათ ჩემო კარგო. ნახოთ, ან გაგახარებთ, გაგახარებთ. ნახოთ აბა. აქ ჩანს პიროვნება, რომელიც აი ამ ურთიერთობის გამო, აი ამ თქვენთან რაღაც აი კონფლიქტია თუ რაღაც სიტუაციის გართულებასთან დაკავშირებით, რაღაც განცდებშია, ძალიან ძალიან განცდებშია, ძალიან სათნო ხასიათის ადამიანი ჩანს. თუ ეს მამაკაცია, შეიძლება ეს მამაკაცისთვის იყოს ეს გაშლა, მაშინ ეს ქალბატონია. ხოლო თუ ქალბატონზე ვსაუბრობ, მაშინ ეს მამაკაცია. მამაკაცი ცოტა არ იყოს ქალური ბუნებით, ნაზი. იცით რა არის, თითქოს თავის თავს ტუკსავს, თავის თავს ჟის, რაღაცნაირად რომ რატომ გააკეთე ესე, რატო უთხარი ესე, რაღაც აი ესე და განცდებშია, იცით, განცდებში. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები, ეს არის ძალიან ძალიან ძლიერი გრძნობები ჩემო კარგო. ეს არის ემოციური გარღვევა, ძალიან მტკივნეული. და რა მოხდა ასეთი თქვენ შორის? აბა ნახოთ, რა მოხდა ასეთი თქვენ შორის, ნახოთ.
რა მოხდა ასეთი თქვენ შორის. აქ ცოტა ისეთი სპეციფიკური ინფორმაცია ამოდის. თითქოს მესამე პიროვნებაც გამოჩნდა. მესამე პიროვნებაც რაღაც ძალიან ისეთი ის არის ინფორმაცია. თითქოს ამ პიროვნებამ გაიგო, რომ მესამე პიროვნება არის ამ ურთიერთობაში და ეს არის მისთვის ძალიან ტრავმული მდგომარეობა. აბა ნახოთ, თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ, თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. თქვენ გაქვთ ორი არჩევანი, ის და კიდევ სხვა. არჩევანი ვერ გაგიკეთებიათ ვერც ერთზე. რომელიღაცას უფრო იმეტებთ წარსულში გასაგზავნად. და რომელია ეს? საინტერესოა, ხო? მოდით ვნახოთ, აბა ეს არის თუ ეს, რომელსაც თქვენ იმეტებთ წარსულში გასაგზავნად. ნახოთ ახლა. რომელს იმეტებთ? აქეთ არის განცდებში მყოფი ადამიანი. და აქეთენ კიდე სხვა პიროვნება. აბა ვნახოთ, რომელს და ეს კიდე თქვენ, რომელსაც ვერ გაგიკეთებიათ, აი რა ქვია იმას, არჩევანი. არჩევანს აკეთებთ ამ ორიდან, რომელი გაუშვათ წარსულში. ვნახოთ აბა ეს თუ ეს. ამას უშვებთ წარსულში, ამას. და ამასთან დაკავშირებით გაწუხებთ ძალიან ისეთი ოცნებები და ამასთან გინდათ თქვენ, აი ამასთან, ამ პიროვნებასთან, რომელიც არის განცდებში. და ეს პიროვნება თქვენთან ურთიერთობას ვერ ამყარებს, იმიტომ რომ ეს მესამე არის თქვენ შორის და თქვენ აი ამას აგზავნით წარსულში. ფაქტიურად ყოველში გინდათ, სურვილი გაქვთ ასეთი. მაგრამ რამდენად არის ეს შესაძლებელი? შეიძლება ეს მოიაზრებოდეს როგორც მეუღლე. შეიძლება თავისუფლად შეიძლება, იმიტომ ეს არის უფრო შემდგარი პიროვნება, უფრო ოჯახის კაცი, სერიოზული პიროვნება. შეიძლება ამას მოიაზრებთ თქვენ უფრო წარსულში. და ეს კი, ეს უფრო ახალგაზრდა, სათნო ბუნების ადამიანია და საოჯახებელი, ასე ვთქვათ. კარგით, ნახოთ აბა აი ამ კაცის გრძნობები მაინტერესებს თქვენს მიმართ, მაინტერესებს. ამ კაცის გრძნობები მაინტერესებს. ამ კაცის გრძნობები თქვენს მიმართ არის ძალიან, იცით როგორი, ძალიან დაფიქრებული. და იცით რა არის, ფიქრობს რა უშველოს ამ თქვენს ურთიერთობას, როგორ აღადგინოს ეს ურთიერთობა ამ პიროვნებამ. ამ პიროვნებას არ უნდა აი თქვენთან დარღვევა ამ ურთიერთობის. და ის ცდილობს რამენაირად მოახდინოს რეანიმაცია, რეაბილიტაცია, აღდგენა თითქოს ამ ურთიერთობის. და აბა ვნახოთ, აი ამასთან, ამ პიროვნებასთან რა პერსპექტივა გაქვთ თქვენ? მიხვდით ხო, რასაც ვამბობ? ეს სამკუთხედი შეიკრა, ესე იგი სამკუთხედი ამოვიდა მეორე ვარიანტისთვის. ამ პიროვნებასთან რა პერსპექტივა გაქვთ თქვენ ურთიერთობის? ამ პიროვნებასთან გაქვთ თქვენ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. მაგრამ ეს იცით რა არის, როგორ მოიაზრება? უფრო ჩუმი, უფრო ფარული ურთიერთობა, რაღაცა ცოტა ოჯახს გარეთ, რაღაც აი ესეთი. და ნახოთ აბა პერსპექტივა, აი ამ პიროვნებასთან დარჩენის პერსპექტივა. ნახოთ ამასთან რჩებით თქვენ, ჩემო კარგო, ამასთან რჩებით, აბა ამასთან დარჩენის პერსპექტივა. ამასთან დარჩენის პერსპექტივა როგორია, იცით? ცდილობთ რომ რაღაცნაირად იყოთ ამასთან, რაღაც ურთიერთობა იყოს, გაგრძელდეს თქვენი ურთიერთობა. მაგრამ ბევრი წინააღმდეგობა გაქვთ, მინდა გითხრათ, ბევრი წინააღმდეგობა. არა და ეს უფრო მისაღებია თქვენთვის. ხო, თქვენ ცხოვრებაში აი რაღაც ეხლა ისეთი პერიოდი გაქვთ, ისეთი, როგორი იცით, აი ძალიან ცვლილებები, რაღაცა ბევრი ცვლილებები ხდება, რაღაცა დეკორაციები ხდება თქვენ ცხოვრებაში. რაღაც აი ადამიანები მიდიან, მოდიან, რაღაც ესეთი მთავარი არგანები. თქვენი გრძნობები როგორ ჩანს, აბა ნახოთ, თქვენი გრძნობები, აი ნახეთ, თქვენ ამოხვედით აქ ადამიანი, რომელიც ვერ აკეთებს, ესე იგი აქ
აქაც ვერ აკეთებთ, აქაც ვერ აკეთებთ. ინტუიცია რას გარნახობთ, არც ერთი არ გემეტებათ და მე მგონი რომ ამასთან უფრო ოჯახი გაქვთ. თქვენ ხართ დაოჯახებული უფრო სწორად, აი რო დავა კონკრეტო, თქვენ ხართ დაოჯახებული. აი ამ ოჯახის კაც თქვენ იმეტებთ წარსულში გასაშვებად. ხოლო აი ამ მეორეს გესმით, მეორესთან გინდათ ურთიერთობის გაგრძელება. მოდით ნახოთ ტარო რას გირჩევთ. რას გირჩევთ ტარო? რამდენად გირჩევთ აი ამ პიროვნებასთან ურთიერთობაში ყოფნას? როგორ მოსწონს ტაროს ამ პიროვნებასთან თქვენი ყოფნა? ნახოთ აბა. აქ ესეთი სიტუაცია ჩანს, რომ სხვა მიმართულებით მიყავხართ, აი ეს სურვილები, რაც თქვენ გაქვთ ხომ, სხვა მიმართულებით მიდიხართ და ეს არ არის თქვენი გზა, გესმით? ეს მოგიტანთ პრობლემებს, ჩემო კარგო, ეს მოგიტანთ ძალიან დიდ უსიამოვნებას, ძალიან მტკივნეულ რაღაც პრობლემებს შეეჯახებით, აი ამ ურთიერთობის გამო. ნახოთ, აი ნახეთ, ეს ურთიერთობა თქვენ გირევთ გონებას და ჭკუას, ამიტომ იცით რა არის, რამენაირად იქნებ მოახერხოთ და გამოხვიდეთ თქვენ ამ ურთიერთობიდან. იმიტომ რომ თქვენ აცდენილი ხართ, აი ეს ამ ურთიერთობას თქვენ გადაყავხართ თქვენი ნამდვილი გზიდან, გესმით? ნამდვილი გზიდან, რომელსაც მშვიდობა მოაქვს თქვენთვის და ამ შემთხვევაში კი უფრო ნერვიულობა და ემოცია მოდის თქვენთვის. უფრო პრობლემები. აბა ვნახოთ მეორე შემთხვევაში, როგორ ხედავს ტარო აი ამ მეორე შემთხვევას, რომელიც მოიაზრება უფრო თქვენს მეუღლეთ, აი ეს პიროვნება, რომელიც თითქოს ამ სიტუაციაში უფრო გამარჯვებული ჩანს. აბა ვნახოთ როგორ ხედავს ამ, აი ნახეთ, კი ბატონო, გამარჯვებული ჩანს და გამარჯვებულიც იქნება. იცით რა არის, მინდა გითხრათ, რომ თქვენ ალბათ დაწყნარდებით, დამშვიდდებით, მოახდენთ გადაფასებას და საბოლოოდ გააკეთებთ ისევ სწორ არჩევანს, იმიტომ რომ აი ეს პიროვნება, აი აქეთკენ ვინც არის, ამას მართლა უყვარხართ თქვენ, მართლა, და ეს არ არის დასაკარგი. აი ეს არ არის დასაკარგი, თუ ქმარია მაგალითად, უპირატესობა უნდა მისეთ აი ამ პიროვნებას, მარჯვნას. ხოლო ეს, რომელსაც უნდა თქვენთან ყოფნა, მაგრამ მართლა გააჩნია ცნობები ამას, რომელიც იყო დაკიდებული, აი ნახეთ, აი ეს, რომელიც განცდებშია. კი ბატონო, ამას აქვს გრძნობები, მაგრამ რამ საქმეზე რომ მიდგეს, ეს თქვენთან ოჯახს ვერ შექმნის, იმიტომ რომ ეშინია პრობლემების, რომელშიც თქვენ იმყოფებით. აი აქ ჩანს ის თქვენი პრობლემები, რომელშიც თქვენ იმყოფებით. ეს თქვენ ხართ უბრალოდ, სავარაუდოდ ვამბობ, თქვენ ხართ დაოჯახებული ადამიანი და დაოჯახებული ადამიანის ოჯახის დანგრევა ასეთი ადვილი არ არის, გენეცვალი, არ არის ადვილი. ამიტომ აი ეს პიროვნება ცოტა არ იყოს შორიდან დგას და უყურებს, ნერწყვებს ყლაპავს, ასე ვთქვათ. თქვენ უნდა მოახდინოთ გადაფასება, უნდა გიღირდეთ მსხვერპლზე წასვლა, გესმით? უნდა გიღირდეთ, ანუ მიატოვოთ ქმარი, მიატოვოთ ოჯახი და უნდა წახვიდეთ ამასთან. მოდით აბა შეეკითხეთ თქვენს თავს, შეეკითხეთ, ერთგვარი ტესტი ჩაუტარეთ თქვენს თავს. გიღირთ ამ ხელა რისკზე წასვლა, რომ იქ მიატოვოთ ქმარი, მიატოვოთ ოჯახი და წახვიდეთ აი ამ პიროვნებასთან, რომელთანაც ჯერ არც კი იცით, რომ აი ერთ ჭერქვეში ერთ ოჯახად როგორ იქნებით, გესმით? აი ეს არ იცით. მხოლოდ მოგწონთ თქვენ ერთმანეთი ძალიან ისე რომანტიულად და თქვენ აი სექსის დონეზე მოგწონთ. ეს არ ნიშნავს, გესმით? ეს არ ნიშნავს იმას, რომ თქვენ ერთად ერთ ჭერქვეში ძალიან ტკბილად იქნებით. ეს ყოველთვის მასე არ არის. ყოველთვის მასე არ არის, ჩემო კარგო, და არ მოტყოვდეთ. ხო, აი ასეთი. მოდით ნახოთ ჯეინ ოსტინსაც შევეკითხოთ აბა ამ სიტუაციაზე, რა აზრის არის, რა ინფორმაციას გვეთყვის. ესე იგი, აქ ჩანს ქალი, რომელსაც არჩევანი ვერ გაუკეთებია მეუღლეზე და საყვარელ კონკრეტულ ადამიანზე. მეუღლეზე და საყვარელზე ვერ გაუკეთებია ეს არჩევანი. ის მზად არის, რომ მეუღლე გაუხრას წარსულში. ნახოთ აბა. ნახოთ.
კიდევ გეუბნებით, ეს შეიძლება არ იყოს ქალზე, შეიძლება იყოს კაციც. გესმით? შეიძლება იყოს კაცი, შეიძლება კაცებს საუბრობ მე. ამიტომ ეს ზუსტად ვერ ვამბობ, ეს კაცია დაოჯახებული თუ ქალია დაოჯახებული. თუ კაცი მისმენს, მაშინ კაცია, გესმით? ვიზედაც რეზონირდება. ვიზედაც რეზონირდება, ხო თქვენ უკეთესად იცით. მოდით ნახოთ აბა ჯეინ ოსტინის წარო, როგორ ხედავთ თქვენ ამ სიტუაციაში? როგორ ხედავთ თქვენ ამ სიტუაციაში? თქვენ ამ სიტუაციაში ხედავთ ასე, რომ ზათხართ რაღაცა სიყვარულის სფერო მიატოვოთ და გახვიდეთ. ეხლა რაღაც აი ისეთ ჯგუაზე ხართ, მაგრამ აი ეს სიყვარულის სფერო, ეს ემოციების სფერო, რომელს ეკუთვნის, ოჯახს თუ ამას? აბა ნახოთ, ვის ტოვებთ თქვენ, ვისი ცხოვრებიდან გინდათ გასვლა? ვისი ცხოვრებიდან გინდათ გასვლა? აქ ამოვიდა ძალიან ისეთი ძალიან მღელვარე ემოციები თქვენ სულში, რაც ხდება ეხლა. თქვენ გინდათ რაღაცა წასვლა, სადღაც შორს თითქოს ამაზე ფიქრობთ, რომ ნეტა იყოს წასასვლელი და აი გაიქცეთ და გაერიდოთ ამ სიტუაციას, რომ აღარ გქონდეთ ეს საფიქრალი და აი ამ რაღაცა მძიმე არჩევანის წინაშე აღარ იყოთ. მოდით ნახოთ თქვენი გრძნობები მეუღლის მიმართ. თქვენი გრძნობები მეუღლის მიმართ, თქვენი გრძნობები თქვენთვის მეუღლე მოიაზრება როგორც ძალიან მკაცრი, ძალიან ცივი, ძალიან დაუნდობელი ადამიანი. მაგრამ კიდევ გეუბნებით, რომ ამ თქვენს მეუღლეს მოკლედ უნდი ხართ თქვენ, ოჯახი უნდა, მაგრამ აი თქვენთვის მეუღლე მოიაზრება როგორც ძალიან მკაცრი, ძალიან დაუნდობელი და აქ შეიძლება ითქვას, რომ აი როგორც დემონი, როგორც დემონი. მაგრამ აი ეს დემონი მას მერე უფრო გამძაფთ, აი ასეთი აღქმა თქვენი მეუღლის მიმართ, რაც გამოჩნდა აი ეს შედარებით ეს ახალგაზრდა, აი ახალგაზრდა რომელიც ჩანდა აქ, სად არის? აი რო გითხარით განცდებში ამეთქი, აი ეს რომელიც გამოჩნდა, აი მას მერე უფრო გამძაფრდა აი ამ თქვენი მეუღლის მიმართ აი ასეთი განცდები, ასეთი მიდგომა, რომ ის არის თქვენთვის თითქოს დემონი. მოდით ვნახოთ აი ამ ეგრეთ წოდებული დემონი ქმრის გრძნობები თქვენს მიმართ, ნახოთ აბა. დემონი ქმრის გრძნობები ამ ეტაპზე თქვენს მიმართ, თქვენს მიმართ არის ასეთი ხუთიანის ხმლები ამოვიდა ჩემოკარგო აქ. ეს არის ძალიან ისეთი კონფლიქტური დაძაბული სიტუაცია და ეს მოდის თქვენგან. აი ნახეთ, ეს თქვენგან მოდის. ეს კონფლიქტური დაძაბული სიტუაცია, რომელსაც მეუღლე ძალიან ისე ძალიან გრძნობიარეთ უდგება. აბა ვნახოთ თქვენი და არა, აი ამ პიროვნების გრძნობები, აი ამისი გრძნობები ვნახოთ თქვენს მიმართ აბა. ამისი გრძნობები თქვენს მიმართ. ამისი გრძნობები თქვენს მიმართ ჩემოკარგო, აქ ამოვიდა შვიდიანის ხმლები, რა საინტერესოა რა. შვიდიანის ხმლები. ამ ადამიანს თქვენში მოსწონს მხოლოდ, ამოძრავებს მხოლოდ გართობა და რაღაცა აი იცით ხორციელი ჟინი, მაგრამ ძალიან მოსწონხართ, ძალიან. შეიძლება ვიღაცისთვის იცით დამბნევიც იყოს ეს სიყვარულია თუ ჟინია თუ რა არის. მოკლედ ძალიან დიდი ლტოლვა აქვს თქვენთან და ერთი სული აქვს, როდის ესე აიტყვიან ჩაგიგდებთ ხელში. მოკლედ ძალიან ისეთი სიტუაცია ჩემოკარგო და ეს უნდა დაფიქრდეთ კარგად, აწონდაწონოთ თქვენი ნაბიჯი. მოდით აბა ამ სიტუაციიდან გამოსვლა, ამ სიტუაციიდან გამოსვლას როგორ ხედავს საბოლოოდ, როგორ ხედავს? აი ამოვიდა სამიანი, სამის კვერთხები, კვერთხების სამი, როცა სამივე მხარე არის დამშვიდებული, აქედან რომელიღაცა გადის, რომელიღაცა გადის და ორი მშვიდდება. ну თქვენ თვითონ თქვენს თავს შეეკითხეთ აბა, ის ორი ვინ უნდა იყოს, ხო? თქვენს თავს შეეკითხეთ. თქვენზე უკეთესად ამაზე პასუხი არავის არ ექნება. მოდით დავუტოვოთ ტაროს, აი ეს პატარა საიდუმლო დანარჩენი თქვენიცით. კარგით, ეს იყო მეორე ვარიანტი. საკმაოდ საინტერესო იყო მეორე ვარიანტი, საკმაოდ საინტერესო.
ესე იგი Jane Austen-ა დახურა. Აბა ვნახოთ ხო, მოკლედ ორი ვარიანტი გაიშალა. Კიდევ აგწელებ დი რაღაცას, ინერციით მოვდიოდი კიდე. ხო, მოკლედ ორი ვარიანტი გაიშალა. Da ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. Როგორ იქნებით ჩაფიქრებულ პიროვნებასთან, რამდენად თქვენია, რას გრძნობთ, თქვენ რას გრძნობთ. აგრეთვე მეორე ვარიანტი იყო სამკუთხედიც, ის სამკუთხედიც განვიხილეთ. ვიღაცაზე რეზონირდებოდა ახლა ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა, იმიტომ რომ ეს იყო საჯარო გაშლა. Персоналура таро скартис гашлис мсурвелთათვის შეგახსენეთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343 599 577 343. ვიდეოს ქვემოთ მითითებულია ინფორმაცია იმ აპლიკაციების, სადაც მოხდება ჩვენი გასაუბრება. ვიდეოს არის საშუალებით ასეთი მომსახურება არის ფასიანი და დანარჩენს პირადად მოგახსენებთ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება. არ დაგავიწყდეთ და ლაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ ქვემოთ. ეს არის აუცილებელი, როგორც ენერგიების გაცვლა, გამოცვლა ამ ინფორმაციის სანაცვლოდ. და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ორმხრივი სიყვარული და მშვიდობიანი ცხოვრება გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.